გამარჯობა, თუ ოგობრებო, მოგესალმებით გიორგი გეიმსი და დღეს ჩვენ ვთამაშობთ Minecraft-ს, როგორც ხედავთ. ათე სრულდავდი ვიდეოს Minecraft-ზე. აი ჰაში ვაწყობს ახ სახლში. და შემოღობეთ და აქ უნდა ვაწყო უკვე სახლი. ამიტომ დავიწყოთ, თქვენს მიყურეთ და ლაიკი და ასოცირებით გამოიწერეთ და მომწერეთ კომენტარებში, როგორი გავაკეთე შემდეგი ვიდეო. ან რა ვაწყო ან რა ვქნა შემდეგ ვიდეოში. აი ესე არის პატარაცა. აი ესე. ოს შემოთ. აი ესე შემოგვერთება ჩემი ძმა, დათო. და შემდეგ ესე. როგორც 19 გამოვიდა, ეგა 20 გვინდა რომ გამოგვივიდეს. 20 უნდა გამოვიდეს. მაგრამ შემდეგ ორი კაი ჩავდეთ ასე. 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 ეხლა აქეთი უნდა გადავთვალოთ 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 და 11. სა გამოვიდა ასე. ეხლა ავამოვოთ. Program maybe that's me that change the amount of orders. Computers. Ow. I see. Ah, come on, we're going to change the amount of orders. Let's go. Max. მეტი კარგი სახლი გამოგვიყვანა. და თქვენ ეძებთ მომწერ კომენტარებში, რამდენი წლის ვარ. ამ სამი ციფრიდან 10, 11, 12. აქედან რომელი ციფრი არის ჩემი ყოვანება. ამიტომ თქვენი ეძებთ მაინტერესებს. თან ჩემ მასას დააკვირდით. ხუთი ოპერ. სააკე. შემდეგ სერიაში, როგორც თუ შემოგვერთება ჩემი ძმა და შეიძლება ასევე შემოგვერთდეს ჩემი მეგობარი გაბო. ჩემი მეგობარი არ ჩემი თლიშული. შეიძლება შემოგვერთდეს. და გადავიდეთ. Absolutely, it's a good knib. So, that guy's new, new machine, but then some of the stuff that I like it. This is some of the sketchy. I'll have a printer on your printer. I'm going to get in there. Oops. გამოვხსნათ. აი ვაღაცენ დავაწყო. დღეს გადავიღრას ვიდეო და თუ იმ ვიდეოს მოძებნა გინდა რომელიც მედავდე. წინ 42 რამოდენიმე საათის წინ დავდე ერთ ვიდეო. 1 საათიც არ ექნება გასული. საიდუმლო სახე. ანუ ჩემ ვიდეოს მოძე მოთი და მე ჩატეროთ YouTube-ში. მე ქავთ.
Minecraft side room sahali Giorgi games. Early we are Mizatira, Sasua to Squadido, I discovered the one that the third dido. On the Thompson, let's say a sheep. I'm going to ამ ვიდეოს შემდეგ უფრო მეტი იქნება ვიდეოები და მოგვიყვება გადები ვიდეოები უფრო მეტი მოგვიყვება ჩატარდება ჩანს მოხდა და ჩანს გაგაბოს ან ასევე თემა გადასაიდო გავაკეთო არ გამოვა იმიტომ რომ მე ქოვით რა ჩავყვან მაგასაც ხენს რა ჩავყვან ქოვით კიბერზე And the middle 2 minutes of trip, if it is, if we go up with him, our down is his home. Oops. Shandig says. I'm going to say that, And that Gabocatot, Shinde, Sakna, a Gabocaton. The good Gabocatos, Saki and Rami, my touch, the Gabocatum, and the other. Oh, okay, it's a good one. Oh, what's that? I'm the Trivia Gauche. Give it to me today. I reserve the whole of the card shop. I think the card is a Trivia, a city. Whoops. What do you have a show with that? I'm sorry. Egg up shell with a gun. This will be good. This is a very good one. What are you going to say? I'm going to say, I'm going to say, Shawo, Mojo, whom I just want. Next one to every tournament, support her with never some years. Thank you.
Look. Go rest up in cotton table. Put okay. Okay. Oh, yeah. This. Ah, but it's coming. Arada. Ეხამ დღესინდო და გაბოს ერთ დენგებით ერთად, მაგრამ ისინი და ჩემს ძმას ერთად. მაგრამ ჩემს ძმას ტელეფონი აქვს დაჟდარი და კონტაქტი ყურავს და გაგოკიჩენ არა მოსულს თუმრა სახში. ამიტომ არასდროს მოგეწეს ხაკი. დემიწიეს ხაკი გაკეთებ. ისე ასე. Да, шум, я же не знаю. Эс, вам азигнитис. Сам да витом тикс, но вот вот ака я рагаб десем. Ази. Ака сундук едуба, эс, это сундук. На кун так. Ну, окей. Ки, боди кавакетет эс. Шуке. I'm the friend you take the same. So you have said Charlie got it at points. My dad did it highly in the მომწეროთ კომენტარებში მოგეწონა თუ არა ეს ვიდეო, ასევე მომწეროთ კომენტარებში როგორი დავდო შემდეგ და გააზიაროთ და მომავალ შეხვედრაზე.